ბედნიერ კაცად და მიამაყება კიდევაც და ყოველთვის მიამაყება და ყოველთვის მე ჩემს შვილებს, შვილიშვილებს, თამომავლებს გადავცემ იმ ისტორიას, რა ისტორია და რა ტრადიციების ჩემ ოჯახს მოსდევს. Ra esengi kmedebebits me piradat chemi kveqnis isuma gaketebuli me bedniari katsi varo kartul traditsiur ojakhshi davibade me bedniari katsi varo var martmadebeli da var khristiani da var morzuni adamiani da var avsarebeli bedniari katsi varo me bedniari adamiani var da me chemi ojakhi bedniari ariso me vibzodi chemi kveqnis territoriulum tlianobisatvis da vaketebdi sakartvelos საქართველოს საქმეს ვაკეთებდი და გავაკეთებდი ყოველთვის. მე ბედნიერი კაცი ვარო და ბედნიერი ადამიანი ვარო, სახელობდი საქართველოს შეერაღებულ ძალებს და ესე იგი ვზიდი ქართველ ახალგაზრდა ჯარისკაცებს და ოფიცრებს. მე ბედნიერი კაცი ვარო ციხეში ვიჯექი იმისათვის, რომ ჩემი ქვეყნისთვის ვიჯექი ციხეში და ბედნიერი კაცი ვარო სააკაშვილის ხელისუფლებისთვის ვიჯექი ციხეში. აი ესა ვიყო, მაგათ ვარ ჩემი ავამტყოფები, მაგრამ ავამტყოფები თვითონ ისინი არიან, რადგან ისინი ავამტყოფის თვალით ხედავენ ყოველივე ბედნიერებას და ვერაზროს ისინი ვერც გონებრივად და ვერც ფსიქოლოგიურად ვერ გამოჯამრთელდებიან და ვერაზროს ისინი ვერ შეიმარებენ, ვერ შეიმარებენ სამშობლოს და საქვეყანას, ისე როგორც ჩვენ შევიყვანოთ ჩვენ უბანს. მაგრამ გენერალობა რა სხვაობას ხედავთ? მაგრამ ასება იცი, ამიტომ ჩვენ უნდა დავანახოთ, ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ, აი ბატონ მარჩილო მართალი ბძანა და იქ დაბრუნდები ისევ, რომ სწორედ ისეთი არასამთავრობები ვიყავთ მათ წარმოჩენილი ნებისმიერ შეხვედრებში, რომელი არასამთავრობების ყოველთვის მათაკრუზე ცეკვავენ და აკეთებენ იმას აჩერდება და ის არასამთავრობები რომლებიც ჩვენ მართლა ვაკეთებთ საქმეს, მართლა ვთკივა ჩვენ ქართულად, მართლა ვთკივა ჩვენ საქართველო, მართლა ვთკივა ჩვენ თითოეული საქართველოს მოსახლე, გაჭირვებული ის ადამიანები, რომლებიც დღეს იმრავლა სამწუხაროდ იმრავლა საქართველოში და ნაბის ყუთებში იქნებიან, ვთკივა ამაზე, ძალიან ვთკივა ამაზე. ესე იგი გავერთიანდეთ ჩვენ სულელა, უნდა დავდგეთ ერთად და ბატონ მარჩელი მართალია, დაუზახოთ იმას ვინც არის ის. რა თქმა უნდა, შემოვხედი ახავარ ჩვენ ხალხი, რომელსაც ქართული სისხლი გვიდოვს. პრეზიდენტის გამოსვლაზე ერთი ვიში და ვაიქონდა.